საარჩევნო პროცესი მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს ხულოს 94 ოლქში. ხულოს საარჩევნო ოლქის თავმჯდომარის განმარტებით მუნიციპალიტეტში 54 უბანი დროულად გაიხსნა და დარღვევები არ დაფიქსირებულა. მე-19 უბანზე პირველი ამომრჩეველი 8 საათსა და 5 წუთზე მივიდა. ოლქში სულ 23961 ამომრჩეველია რეგისტრირებული, აქედან გადასატანი ყუთით 806 გადასაღანტანი ყუთით 806 მოქალაქეს მოემსახურებიან, ხოლო სპეციალურ სიაში 95 პირია. ხულოს შვახევისა და ქედის გაერთიანებული ოლქიდან საქართველოს პარლამენტში 12, ხოლო აჭარის უმაღლეს საბჭოში 11 სუბიექტია რეგისტრირებული. 16 საათის მონაცემებით საკუთარი არჩევანი უკვე გააკეთა ხულოს მოსახლეობის 37%-მა. ოლქში ამ დროისთვის მხოლოდ 2 საჩივარია შესული. საარჩევნო პროცესი მიმდინარეობს კანონის ფარგლებში. რაიმე ამ წუთის მონაცემებით რაიმე დარღვევა არ დაფიქსირებულა. როგორც წესი 7 საათზე გაიხსნა უბანი. 8 საათზე დაიწყო 9:05 წუთზე დაახლოებით, პირველი ამომრჩეველი მივიღეთ 9:05 წუთზე. ყველაფერი ნორმალურ ფარგლებშია, როგორც ხედავთ, 7 გარემოში მიმდინარეობს არჩევნები. ჩვენ ზედა ვაშლოვანეს ნომერ 19 უბანზე. ამდროს ეს დაფიქსირებულია 2 საჩივარი, 1 36 უბანზე უკვე თქვენ მოგახსენეთ ამ შესახებ, ხოლო 1 საჩივარი არის ნომერ 1 უბანზე, სადაც რეგისტრატორმა გადააყოლა 2 ცალი ბიულეტენი მაჟორიტარული სისტემის. ამდენ შორი ბიულეტენი ალბათ დაცვის პერიოდში ჩათვლიან ბათილად და სათანადო რეაგირება იქნება იმ რეგისტრატორზე, რომელმაც დაუშვა ეს შეცდომა. ამ მონაცემთა რაოდენობა დაახლოებით 2% დაბალია 2014 წელს.